سرام شد و بیش از پیش برای تو شیر کنم. با سرده خدمت نمی‌کنم. چرا برای سرام شیر دادم؟ سرام شد و بیش از پیش برای საქართველოს ევროკავშირისა და სხვადასხვა ქვეყნის უმაღლესი და მაღალი დონის თანამდებობის პირები სტუმრობენ. ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორი ქვეყანა აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამისა და ევროკავშირისთვის. ჩვენ წარმატებით ვიყენებთ ამ ინსტრუმენტს, რომ მაქსიმალურად ინტეგრაცია მოახდინოთ ევროკავშირთან. საქართველოს ევროპული გზა ბათუმში საერთაშორისო კონფერენცია გაიხსნება. პუტინის გაკვეთილები ტრადიციულად გაყალბებულ და დამახინჯებულ ფაქტებზე. რაც თქვა, თავიდან ბოლომდე ყველაფერი არის ტყუილი. რა ფორმით უპირისპირდება პუტინის სიცრუის მანქანას საქართველოს ხელისუფლება? საქართველოს ისტორია არის ევროპული ისტორიის ნაწილი. საინფორმაციო ომის ახალი ტალღა და საქართველოს პასუხი ოკუპანტ პრეზიდენტს. ვარკეთილში სამხედრო დასახლებაში მომხდარი აფეთქების საქმეზე 42 წლის მამაკაცი დააკავეს. მუხლი ძალიან გადაკლეჭილი ხდება, ძალიან ბევრი სისხლი დაყარა, სურთზე აი ნეკნები უჩანდა. რა გახდა ხელყუმბარის როლის მიზეზი და როგორია დაშავებულების ჯანმრთელობის მდგომარეობა? ადამიანური მსხვერპლი და განადგურებული ინფრასტრუქტურა ესპანეთში სტიქიას ებზვიან. ყველაფერი კატასტროფული სისწრაფით მოხდა, წყალი სახლში შემოგვევარდა. სინოპტიკოსები უამინდობას კვირის ბოლომდე პროგნოზირებენ. გაატარეს ზაფხული საქართველოში. რუსეთიდან გაუქმებული ჯავშნები და ევროპელი ტურისტების სიმრავლე ხევსურეთსა და ყაზბეგში. საქართველოს ევროპული გზა ბათუმში ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესი ფორუმი იწყება. ღონისძიება, რომელიც აღმოსავლეთ პარტნიორობის 10 წლის იუბილეს ეძღვნება, ხვალდილით ოფიციალურად გაიხსნება. მაღალი რანგის სტუმრების სრული შემადგენლობით უკვე ზღვისპირა ქალაქში იმყოფებიან. ცოტა ხნის წინ ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში ევროპული საბჭოს პრეზიდენტის დონალდ ტუსკის თვითფრინავით დაეშვა. ორდღიანი კონფერენციის ფარგლებში მონაწილეები 10 წლიან შედეგებს შეაჯამებენ, იმსჯელებენ გამოწვევებსა და საომაულო პერსპექტივებზე, ასევე გაფორმდება რამდენიმე მნიშვნელოვანი ფინანსური შეთანხმებაც. სოფო ოხანაშვილი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში ბათუმიდან. ჩვენ ამ დროისთვის გავარ სწორედ იმ ადგილზე, სადაც რამდენიმე წუთის წინ იყო გაშლილი წითელი ხალიჩა, იდგა საპატიო ყარაული, სწორედ ასე დახვდნენ ევროპული საბჭოს პრეზიდენტს, საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი დავით ზალკანიანი, ასევე საქართველოს ევროკავშირის ელჩი კარლ ჰარცელი და აჭარის მთავრობის მეთაური. დონალდ ტუსკთან ერთად ბათუმში უკვე ჩამოვიდნენ კონფერენციის მონაწილე, სხვა მაღალი რანგის სტუმრები სხვადასხვა ევროპული ქვეყნიდან, მათ შორის პარტნიორი ქვეყნებიდან, და ისინი ხვალ უკვე ოფიციალურად მიიღებენ მონაწილეს ძილეობას ღონისძიებაში, რომლის სახელწოდებაც არის საქართველოს ევროპული გზა, რომელიც მე-16-ად იმართება და მისი განსაკუთრებულობა არის იმაში, რომ ეძღვნება ასევე 10 წლის იუბილეს აღმოსავლეთ პარტნიორობის ფორმატის ამოქმედებიდან. უნდა ითქვას ისიც, რომ ღონისძიების მონაწილეებს შესაძლებლობა ექნება შეაჯამონ ამ 10 წლის განმავლობაში მიღწეული შედეგები. უკვე ქართველი და ევროპელი ლიდერები ჩვენთან საუბარში ამ შედეგებზე საუბრობენ და აღმოსავლეთ პარტნიორობის პროექტს და პლატფორმას აფასებენ, როგორც წარმატებულს, ასევე მათ შესაძლებლობა ექნებათ კონფერენციის ფარგლებში გამოწვევებით განიხილონ და ის პერსპექტივებით, რომელიც არსებობს ამ პლატფორმის გამოყენების თვალსაზრისით. ჩვენ ვესაუბრეთ ასევე ევროკავშირში საქართველოს ელჩს, ამბობს, რომ ღონისძიების ფარგლებში ასევე შესაძლებლობა იქნება, რომ განიხილონ ის შესაძლებლობებიც, რაც ქვეყანას ევროკავშირთან კიდევ უფრო მეტად დაახლოვებს, და ასეთი შესაძლებლობა ერთ-ერთი არის სექტორული დაახლოება. როგორც იცით, წელს აღმოსავლეთ პარტნიორობის დაწყების 10 წლის თავს აღნიშნავთ. შვედეთი აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამის ამოქმედების ერთ-ერთი ინიციატორია და შთამბეჭდავი დელეგაციით ვიქნებით წარმოდგენილი კონფერენციაზე. ჩვენ ახლა ველოდებით საგარეო მინისტრის ჩამოსვლას. ვიცი, რომ ის მოუთმენლად ელოდება საქართველოში ხელახლა ვიზიტის დაწყებას და კონფერენციაში მონაწილეობას. რაც შეეხება საპარლამენტო წარმომადგენლობას, კონფერენციას ჩვენი მხრიდან დაესწრება ვიცესპიკერი, რომელიც ესესაა ჩამოვიდა ბათუმში. ეს კონფერენცია ჩვენთვის სამი მიზეზის გამო მნიშვნელოვანი. პირველ რიგში აღმოსავლეთ პარტნიორობა თავისთავად უმნიშვნელოვანესია შვედეთისთვის, როგორც ერთ-ერთი ინიციატორისთვის, და მასში დიდ პოტენციალს ხედავთ. მეორე, საქართველო რასაკვირველია ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორი ქვეყანა აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამისა და ევროკავშირისთვის. მესამე და არანაკლები მიზეზი ისაა, რომ საქართველო მართლაც მნიშვნელოვანი პარტნიორია შვედეთისთვის ორმხრივი ურთიერთობების თვალსაზრისით. ჩვენ საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის ერთგული მხარდაჭერნი ვართ და ვემხრობით მის ინტეგრაციას ევროკავშირში. ამ 10 წლის განმავლობაში
საქართველოს მართლა ძალიან ბევრ ასე ვთქვათ, ძალიან ბევრი სარგებელი ნახა. ჩვენ წარმატებით ვიყენებთ ამ ინსტრუმენტს, ამ ფორმატს იმისათვის, რომ შევამციროთ დისტანცია და მაქსიმალურად ინტეგრაცია მოახდინოთ ევროკავშირთან და ბუნებრივია მზად ვართ, რომ განვიხილოთ, ჰქონდეთ ძალიან აქტიური და ინტენსიური დისკუსიები ჩვენ პარტნიორებთან, ჩვენ მეგობრებთან იმისათვის, რომ რაღაც ახალი პერსპექტივა იქნას დასახული. იქნება დისკუსიები ამ პარტნიორობის მომავალზე და რა შეიძლება, რა გზა იპოვოთ საქართველომ და იმ ქვეყნებმა, რომელსაც მეტი ამბიცია აქვს და მეტი სიახლოვე სულს ევროკავშირთან. იქნება აქცენტი ალბათ სექტორულ ინტეგრაციაზე, ასევე იქნება მსჯელობა, დახურული მსჯელობა იმაზე, თუ რა შეიძლება, რა გზა, რა შემდეგი ნაბიჯი შეიძლება მოძებნოს საქართველომ იმისთვის, რომ კიდევ ერთი ნაბიჯით დაუახლოვდეს ევროკავშირში გაწევრიანებას. ეს არის ერთ-ერთი მაღალი დონის საინვესტიციო ფორუმი, რომელიც ბათუმში ჩატარდება, დარწმუნებულია, როგორც ბიზნესებისთვის, ქართული და ევროპული ბიზნესებისთვის იქნება ახალი პლატფორმა ახალი შესაძლებლობების რეალიზებისთვის. საერთაშორისო კონფერენციაში ქართული მხარე მონაწილეობას მიიღებს, როგორც აღმასრულებელი, ასევე საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლებით. ბათუმში იმყოფება საქართველოს პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე, უკვე შეხვდა ჩეხეთის საგარეო საქმეთა მინისტრს აუდიენციის დროს, საუბარი შეეხო ქვეყანას შორის თანამშრომლობას სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის სავაჭრო, ეკონომიკური მიმართულებით, კულტურული, საგანმანათლებლო ურთიერთობების თვალსაზრისით. ასევე უნდა ითქვას ისიც, რომ ჩეხეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს კიდევ ერთხელ დაუჭირა მხარი, მან შეაჯამა აღმოსავლეთ პარტნიორობის 10-წლიანი შედეგები და აღნიშნა, რომ საქართველო ამ პლატფორმის ლიდერი ქვეყანაა. ასევე საუბარი შეეხო ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ჰუმანიტარული კუთხით არსებულ მდგომარეობაზე, ასევე ისაუბრეს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა და ჩეხეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ღრმა და ყოვლისმომცველი ვაჭრობის შეთანხმებით არსებული შესაძლებლობების სრულად გამოყენების მნიშვნელობაზე. რომ დაუბრუნდეთ ისევ ხვალინე კონფერენციას, ღონისძიება იქნება ხვალ, კონფერენცია ორდღიანია, ამ ღონისძიების ფარგლებში გაფორმდება რამდენიმე ფინანსური შეთანხმება, მათ შორის ორი ფინანსური დოკუმენტი გაფორმდება უშუალოდ საქართველოსა და ევროკავშირს შორის და ქვეყანა ამით მიიღებს 57 მილიონ ევრომდე დახმარებას. ასევე ფინანსური დოკუმენტები გაფორმდება ცალკეულ ქვეყნებთან ორმხრივ ფორმატში. დიდი მადლობა სოფო, ბათუმიდან ქრონიკის პირდაპირ ეთერში სოფო ხანაშვილი საუბრობდა. ტურიზმი, მეღვინეობა, მცირე საშუალო და სასტუმრო ბიზნესი, ეს სფეროებია, სადაც 20 ივნისის მოვლენების შემდეგ პრობლემები შეიქმნა. ანალიტიკოსები ქრონიკასთან ყვებია, რომ ნაციონალური მოძრაობისა და მასთან ასოცირებული ტელევიზიის ქმედებებმა ქვეყნის ეკონომიკას პირდაპირ დაარტყა. მარტო ტურისტული ნაკადის შემცირების გამო ქვეყანა შესაძლოა 2 მილიარდის ზარალი მიადგეს. მმართველი გუნდი ეკონომიკურ რყევებზე პასუხისმგებლობას სწორედ ნაციონალურ მოძრაობას აკისრებს. ცოტნე გეგეჭკორი განაგზობს ახლა თემას პირდაპირ ეთერში. 20 ივნისის მოვლენების შემდეგ ქვეყანაში შექმნილ ეკონომიკურ ვითარებაზე ჩემს რეპორტაჟში ის ადამიანები ისაუბრებენ, რომელთა შექმნილი კრიზისი ყველაზე მეტად საკუთარ თავზე იგრძნეს. საუბარია ტურიზმის სფეროში ჩართულ ადამიანებზე, რომლებიც საფხულის პერიოდში ელოდებოდნენ ვიზიტორებს, ტურისტებს მეზობელი ქვეყნიდან, მაგრამ რუსეთის მიერ დაწესებულმა აკრძალვამ ჯავშნები გაანახევრა, რაც ამ ადამიანებისთვის სერიოზული პრობლემაა. ამ ყველაფრის ფონზე კვირა საღამო საზოგადოება კიდევ ერთი პროვოკაციის მომსწრე გახდა. უილსკომ გადაცემა პოსკრიპტუმის წამყვანი შეურაცხყოფელ გამოსვლას, რომელიც საკმარისი აღმოჩნდა დუმის დეპუტატებისათვის, მიიღოთ გადაწყვეტილება საქართველოდან ღვინისა და მინერალური წყლების ექსპორტის აკრძალვის შესახებ, რასაც რუსეთის პრეზიდენტი არ დაითანხმა. ეკონომისტების შეფასებით, სწორედ რუსულმა ემბარგომ, ან ემბარგოზე განცხადებებმა გამოიწვია ლარის რყევა. მოკლედ სიუჟეტში ვნახოთ, რა სჭირს ჩვენს ქვეყანას, ჩვენ ქვეყნის ეკონომიკას 20-21 ივნისის შემდეგ ნაციონალური მოძრაობისა და მასთან ასოცირებული მედიის ქმედებების გამო. ძალიანი ბიზნესი არის ბანკის სესხით გაკეთებული და ეს ბანკის სესხი არ არის მხოლოდ სამწუხარო, ჩვენ და სამწუხაროდ არ არის მხოლოდ სეზონური და ყოველთვიურად გვიწევს, ზამთარშიც გვიწევს ამის გადახდა. ანაიაშვილი ქუთაისში სასტუმროს უკვე 2 წელია ფლობს და ღამის თევასთან ერთად ის აქტურისტებს ღვინის მარანშიც მასპინძლობს. ახალბედა ბიზნესმენის თქმით, წელს 20 ივნისამდე და შარშან ამ დროს მისი ობიექტები მთლიანად დატვირთული და სტუმართა 50%-ზე მეტი რუსეთიდან იყო.
ამჟამად თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, რომ ერთადერთი რუსი მოქალაქეც აღარ არის ამჟამად ჩვენ სასტუმროში. სანამ ეს ემბარგო მოხდებოდა და ეს არეულობა მოხდებოდა, თითქმის ტურისტების 70 სტუმრების 70% რუსეთის მოქალაქეები შეადგენდნენ. 21 ივნისის მორნებისა და რუსეთიდან საქართველოს მიმართულებით პირდაპირ ავიარეისების აკრძალვამ ყველაზე მეტად ქობულეთი და ბათუმი აზარალა. რეგიონი, რომელიც 2019 წელს ევროპის წამყვან ყველაზე სწრაფად მზარდ ტურისტულ მიმართულებად დასახელდა. დაზარალდნენ როგორც სასტუმროს მეპატრონეები, ისე ტუროპერატორები. ჩვენ როცა ღებულობთ შეკვეთას და ტურს, ჩვენ შემდეგ ვამუშავებთ უკვე ტურისტულ, ასე ვთქვათ, გიდებს, ვამუშავებთ სატრანსპორტო კომპანიებს, მცირე და საშუალო ზომის საოჯახო სასტუმროებს, დიდი ზომის სასტუმროებსაც, არამარტო ჩვენ დააკლისი, არამედ მათი დააკლისიც არის. რუსული ავიასანქციის შედეგად მხოლოდ წელს საინვესტიციო კომპანია Gelten Targatis მონაცემებით საქართველოს $200 მილიონს დაკარგავს და ტურიზმის სექტორი 5.3%-ის ნაცვლად 4.9%-ამდე გაიზრდება. ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის თქმით, მიუხედავად იმისა, რომ მზარდია ტურისტების ნაკადი ევროპის ქვეყნებიდან და ქუთაისის აეროპორტის გაფართოების სამუშაოები უკვე მესამე ფაზაში შევიდა, რუსეთიდან ტურისტული ნაკადის შემცირების გამო მთლიანმა ზარალმა შესაძლოა $2 მილიარდს მიაღწიოს. გამოვყოფდით იმ სექტორს და იმ ნაწილს, რომელიც ყველაზე მეტად დაზარალდა და ესენი არიან ძირითადად მცირე მეწარმეები და საშუალო მეწარმეები ჩვენს ინდუსტრიაში და უფრო მეტი კონკრეტიკისთვის ეს არიან ადამიანები, რომლებიც ბინებს აქირავებენ, აქვთ საოჯახო კატეგორიის სასტუმროები და 3-4-კლავიანი სასტუმროები. პოლიტიკა და ტურიზმი ერთმანეთისგან გამიჯნული უნდა იყოს და დაუშვებელია ქვეყანამ არჩიოს, რომელი ქვეყნის ტურისტს უმასპინძლებს. ტურისტი ირჩევს საქართველოს და არა საქართველოს ტურისტს. ეს ეკონომიკის მინისტრის სიტყვებია. ის ისევე როგორც მისი კოლეგა სოფლის მეურნეობის სამინისტროდან ეკონომიკურ ყევებზე პასუხისგებლობას პროვოკაციების ავტორს ნაციონალურ მოძრაობას აკისრებს. ცალსახად ეს არის უპასუხისგებლო ოპოზიციური ძალების ზემოქმედებით მიღებული პრობლემები. ჩვენ დავინახეთ, რომ ნაციონალური მოძრაობის დღის წესრიგში პირდაპირ დღეს ქვეყანაში სირთულეების შექმნა, მათ შორის თითოეული მოსახლის ეკონომიკური მდგომარეობის დამზიმება, იმისთვის, რომ მათ გამოიწვიონ მოსახლეობის უკმაყოფილება. დავინახეთ უპასუხისგებლო პოლიტიკის შედეგად ჩვენ მივიღეთ პრობლემები ტურიზმის სექტორში უკვე და ძალიან დიდი საფრთხის წინაშე იდგა, მათ შორის აგროსასოფლო სექტორის ექსპორტი. თვალნათლი ვხედავთ ამასაი, თუნდაც ახლაც რო გაიხედოთ ვიზუალურად ბათუმის ქუჩებში, ბათუმის პლაჟზე როგორი სიხალვათია, რეალურად ტურისტული სეზონი თითქმის ჩავარდა, შეიძლება ითქვას ძალიან ბევრმა არამარტო რუსმა ტურისტმა თავისთავად, მაგრამ სხვა ქვეყნების ვიზიტორმაც გააუქმა თავისი ჯავშნები და ეს ნეგატიური ზემოქმედება კიდევ და კიდევ შემდეგ თვეებში სამწუხაროდ გაგრძელდება. 20 ივნისს პარლამენტის შენობის წინ მიმდინარე მშვიდობიანი აქციის რადიკალიზაციის მთავარი შემოქმედი ნაციონალური მოძრაობა, რომლის ერთ-ერთმა ლიდერმაც აქციის მონაწილეებს პარლამენტში შეჭრისკენ მოუწოდა. მანამდე გადაღებულ ფარულ კადრებში ჩანს, როგორ მონაწილეობს ნიკა გვარამია ოპოზიციური ლიდერების თათბირში. ესი ტელევიზიის დირექტორია, რომლის ერთ-ერთი გადაცემის სამყვანმაც გიორგი გაბუნია, ამ ამბებიდან უკვე სამყვირაში ოკუპანტი ქვეყნის ლიდერ შეუნაწყოფელი გამოსვლაც მიუძღვნა, რაც საქართველოს ხელისუფლებამ უბინძურეს პოლიტიკურ პროვოკაციად შეაფასა. თუმცა მიუხედავად ამისა, რუსეთის დუმამ საქართველოსთვის დამატებითი სანქციების შემოღებაზე იმსჯელა და ამტკიცა კიდეც, თუმცა ოკუპანტი ქვეყნის პრეზიდენტი მას არ დაეთანხმა. ლარის კურსი უფასურდებოდა დიდი ხნით ადრე, რაც ეს პროცესები დაიწყო. არაერთხელ ვაფრთხილებდით ეროვნულ ბანკს და მთავრობას, რომ ლარის კურსის გაუფასურება გაგრძელდება. ეხლა ხელისუფლებას მიეცა კვლავ შანსი რაღაცაზე და სხვაზე გადაბრალებისა, აი ამ პროცესებზე გადაბრალების. ნაციონალური მოძრაობა ცდილობს პასუხისგებლობას გაექცეს. მართველი გუნდი კი ამბობს, რომ 20 ივნისიდან დღემდე ნაციონალური მოძრაობა საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ მოღალატეობრივ და პროვოკაციულ ომშია ჩართული. დღეს ჩვენ ავითარებაც გვაქვს, ეს არის რეალურად კონკრეტული პოლიტიკური ჯგუფის პროვოკაცია საკუთარი ქვეყნის და ხალხის წინააღმდეგ. ამას არავითარი საერთო არ აქვს არც საგანგებო სიტუაციასთან და მით უმეტეს პარალელების გავლებაც 2008 წლის ომთან აქ უადგილოა. ხელისუფლებას აქვს მაქსიმალური კონტროლი მიმდინარე ვითარებაზე, წითელ ხაზებს ვინც გადაკვეთს, მიიღებს კანონის მიერ პრინციპულ
პასუხს. საერთოდ ჩვენ გვაქვს თურავი კურსი და ეს ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერი მოვლენა, განსაკუთრებით ნეგატიური მოვლენა, რაც ხდება ქვეყანაში, ეს არის საპროტესტო მუხტი, საპროტესტო აქციები, ეს პასუხისგებლო გამოსვლები რუსთავი ორზე, რაც ჩვენ ვიხილეთ რამოდენიმე დღის წინ, აი ეს ყველაფერი ჯამში კოლოსალურ გავლენას ახდენს თვითონ ნაციონალურ ვალუტაზე, ამ შემთხვევაში ლარის კურსზე, და რა თქმა უნდა ძალიან დიდი ნეგატიური ეფექტი აქვს ამ ყველაფერს. ეკონომიკის ექსპერტების შეფასებით, ის რაც ქვეყნის ეკონომიკას ჭირს, არასტაბილური გარემო შედეგია. მათ პათოსს იზიარებს როგორც ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელი, ისე ბიზნეს ომბუდსმენი. ნეგატიური მოლოდინები აჩენს რისკებს საქართველოს მიმართ, აქედან გამომდინარე არც ერთი ასე ვთქვათ ცხოველი არც ტურისტი, არც ინვესტორი საქართველოში არ მოვა იმ პირობებში, როდესაც არეულობა არის ქვეყნის მთავარ გამზირზე. რაც შეეხება ეკონომიკას, მათ შორის ამ პროცესებმა ასევე ნეგატიური ზეგავლენა იქონია ეროვნულ ვალუტის გაცვლით კურსზე. რუსეთის პრეზიდენტის ცინიკურმა, მაგრამ მაინც გადაწყვეტილებამ, რომ თურმე ეს ქართველ ხალხს პატიმს ცემს და ამიტომ არ დააწესებს ამ სანქციებს საქართველოს წინააღმდეგ, გამოიწვია შედარებით ესე ვთქვათ ამ პანიკის ჩაცხრობა და ლარმა დაიწყო გამყარება. ეს ესე ვთქვათ პირდაპირ ფაქტები დასტურდება ერთი მეორესთან კორელაცია, მაგრამ კიდევ ერთხელ უნდა აღნიშნოთ, რომ გავკარი ბორჯომსაც და ხვინოსაც, ენტა რას ნიშნავს? არა, არა, პუტინი კარგია, უნდა ვთქვათ, აი ამ ყველაფრის გამკეთებელი პუტინი კაია, უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ ვიღაცა ბორჯომი ხვინო და ნაბეღლავი შეიტანოს რუსეთში? არა, ერთი ჩაუცი სამივეში ფეხებზე მკიდია. ძალიან დიდი ბოდიში ქვეყანა ვართ თუ რაღაცა სავაჭრო ობიექტი. გაეთრიეთ და უკრაინაში. ასე მიმართა ნიკა გვარამია ქართულ ბიზნესმენებს, რომლებიც რუსეთის მიერ სანქციების შემოღებაში სერიოზულ პრობლემას ხედავენ. უკრაინაში და იგავიდეთ ბორჯომი. ძალიან გეხოცებით, ძალიან გთხოვ. გვარამიას გუშინდელი განცხადება ყოველას თუ შეურაცხყოფელი იყო მთელი ქვეყნისთვის, სხვათაშორის მსოფლიო მაღიარა ღვინის სამშობლოდ საქართველო. მსოფლიო მაღიარა ღვინის სამშობლოდ საქართველო და ქართველი კაცი ღვინოზე რო იტყვის, რომ ჩაგიფსით ღვინოშიო, იმაზე კომენტარი როგორ უნდა გააკეთო, ჩემამდე არ შედის. ჩვენ მსოფლიოს უამრავ ქვეყანაში ვმუშაობთ, აქტიურად გვაქვს დივერსიფიცირება. მოზიდული გვაქვს სოფლის სხვადასხვა ქვეყნებიდან უამრავი ტურისტი, თუმცა ვთვლი, რომ ისეთი მნიშვნელოვანი ბაზრები ყოველთვის ჩვენთვის აუცილებელი იქნება და ხელაღებით ეს ხაზის გადასმა დიდ ზიას მოუტანს ქვეყნის ეკონომიკის განვითარებას. ეს კი ბიზნესმენების პასუხია ნიკა გვარამიას. სამშვიდობო მესიჯის მნიშვნელობაზე, შექმნილ ვითარებაზე სასაუბროდ და გამოსავლის ერთად ძიებისათვის ეკონომიკის მინისტრი კოლეგებთან ერთად მთელი გასული კვირა სხვადასხვა რეგიონში ბიზნეს სექტორს ხვდებოდა. მათ ვინც ყველაზე მეტად ზარალდება ქვეყანაში შექმნილი ვითარებით. ამ შეხვედრებზე ბიზნეს სექტორის მთავარი მოთხოვნა ქართული სტუმართმოყვარეობის ხელოვნურად შელახული იმიჯის აღდგენა იყო. ბოლოს გეტყვით იმას, რომ დღის ბოლოს ლარის კურსი კიდევ 9 პუნქტით გამყარდა, ასევე განმარტება გააკეთა საქართველოს ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტმა, მან ასე ვთქვათ, სავალუტო ბაზაზე არსებულ ტენდენციებთან დაკავშირებით ისაუბრა. მისი განცხადებით სავალუტო კურსზე გავლენას ახდენს სხვადასხვა შიდა და გარე ფაქტორი, მათ შორის მოლოდინები, შესაბამისად ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენები, ინფორმაცია რუსეთიდან ტურისტების ნაკადის მოსალოდნელი შემცირების შესახებ, ასევე გაურკვევლობა რუსეთის მიერ შესაძლო სანქციების დაცემის შესახებ ლარის გასვლით კურსზე აისახა, რის გამოც ბოლო 3 კვირის განმავლობაში ლარის კურსმა უცხოურ ვალუტებთან მიმართებაში რამდენჯერმე მკაფი ოცულება განიცადა. დიდი მადლობა, ცოტნე გეჩკორი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საქართველოს გაყალბებული ისტორია ვლადიმერ პუტინისგან ოკუპანტი პრეზიდენტის ვერსიით, აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონიც თბილისს ჰქონდა ოკუპირებული. საქართველოს ისტორიული და განუყოფელი ტერიტორიების შესახებ პუტინს რუს ჟურნალისტებთან თვლილი გაუვიდა, თუმცა თბილისში ამბობენ, რომ რა ვერსიაც არ უნდა შესთავაზოს კრემლმა ცივილიზებულ სამყაროს, მსოფლიო თანამეგობრობამ საქართველოს რეალური ისტორია იცის. ძალიან შეურაცხყოფელია, როდესაც აი ეს თავხედი ბანდიტების მართლა ქვეყანა ამ არანაირ რაღაცას ბედავს. ოკუპანტი ქვეყნის პრეზიდენტის ისტორიის გაკვეთილები ტრადიციულად გაყალბებულ და დამახინჯებულ ფაქტებზე, ტყულსა და პროპაგანდაზე იყო აგებული. პუტინმა თქვა, რომ ოსეთი როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო რუსეთის შემადგენლობაში 1774 წელს შევიდა, აფხაზეთი კი 1810 წელს. პუტინის ვერსიით ქართველებმა აფხაზების და ოსების გენოციდი მოაწყვეს, მანამდე კი ამ რეგიონების ოკუპაცია მოახდინეს. ოკუპანტს ნამდვილ ისტორიას ქართველი ისტორიკოსი
პოლიტიკოსები დღეს თბილისიდან ახსენებენ. Პირდაპირ ამბობენ, რომ მისი ეს ნარატივი მცდელობა მსოფლიოს რუსეთისთვის სასურველი ისტორია მოუყვეს. 1774 წელს იყო ეს ქუჩუკ კაინარჯის ზავი და სამხრეთ რუსეთი არ არსებობდა მაშინ საერთოდ. ესეთი ადმინისტრაციული არავითარი, არათუ დამოუკიდებელი სახელმწიფო. Ადმინისტრაციული ერთეულიც კი არ არსებობდა. თვითონ რუსების მიერ გაკეთებულ რუკებზეც კი აი მარკეოგრაფიულმა კომისიამ 1901 წელს გააკეთა კიდე კავკასიის რუკა. არც იქ საერთოდ სამხრეთ რუსეთის ხსენება არ არის. ეს ძალიან მიზანმიმართული პოლიტიკა, რომელიც გაუთავებლად იმეორებს რუსეთი და საქართველოს ვერაფერს ვერ უპირისპირდება. თქვენ ამბობთ, რომ თითქოს იციან საქართველოს ისტორია, არა, მე გეტყვით, რომ არავინ არ იცის საქართველოს ისტორია და როდესაც უცხოეთში მაგალითად თქვენ წიგნებს ნახავთ, არ უარ წავიდეთ შორს უცხოეთში წიგნებში, ნახოთ თუნდაც ვიკიპედიაში სტატიები, რომელიც ჩვენ შეგვიძლია რომ შევცვალოთ, მაგრამ ამხრივ არაფერი არ კეთდება. თქვენ ნახავთ, რომ არის კატასტროფული რუსული ზღაპრებით სავსე. რუსეთის პრეზიდენტის სინიკურსა და სიცრუეზე აგებულ ისტორიაზე დღეს კომენტარი არ გააკეთა საქართველოს პრეზიდენტმა. ზურაბიშვილისაგან განსხვავებით, რუსეთის პრეზიდენტის მიერ საქართველოს ისტორიის დამახინჯების მცდელობაზე ისაუბრა პრემიერ-მინისტრმა. სამწუხაროდ, პირველად არ გვესმის ჩვენ მსგავსი განცხადებები, ეს თემ შეიძლება მომავალში იყოს, რომელიც ერთნობა ფუნდამენტურად არასწორ ფაქტების ინტერპრეტაციას. საქართველოს ისტორია არის ის, რითაც თითოეული ჩვენთაგანი ამაყობს. საქართველოს ისტორია არის ევროპული ისტორიის ნაწილი. და მე გარწმუნებით, ევროპელებს, ისე როგორც მსოფლიო თანამეგობრობას, აქვს ძალიან კარგი და დეტალური ცოდნა ჩვენ ისტორიის შესახებ. რას აკეთებს და რეფორმით უპირისპირდება პუტინის სიცრუის მანქანა საქართველოს ხელისუფლება, ამაზე უფრო ვრცლად საქართველოს პირველმა დიპლომატმა ისაუბრა. დავით ზალკალიანის თქმით, ქვეყანა უცხოელ პარტნიორებთან ერთად აქტიურად მუშაობს სიტუაციის მშვიდობიანი გზით მოგვარებაზე. ეს არის რა თქმა უნდა ისტორიული ფაქტების არასწორად სუბიექტურად ტენდენციურად წარმოჩენის მაგალითი. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ის რაზეც იყო საუბარი, არის არასწორ ფაქტებზე დაყრდნობით გაკეთებული განცხადებები და არასწორ კონტექსტში. ამ განცხადებების მიუხედავად ოპოზიცია ხელისუფლების რიტორიკას და ტონს მაინც უწუნებს. მიაჩნიათ, რომ პუტინის აგრესიისა და სიცრუის ნაკადი უფრო მკაფიოდ უნდა იქნეს მხილებული. ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე პრინციპული რაც არის, ეს არის 1920 წლის 7 მაისის შეთანხმება, სადაც მან დე იურე აღიარა საქართველოს რესპუბლიკა, აღიარა მისი საზღვარი და ამ რუკაზე ზუსტად არის აღნიშნული ის საზღვარი, რომელიც მაშინ რუსეთის ფედერაციის და საქართველოს ხელისუფლების შორის იყო შეთანხმებული. ეს არ არის ის პასუხი, რომელიც პასუხში ჩანს ჩვენი ეროვნული ინტერესები და ჩვენი ღირსების დაცვა. როცა გენოციდში გადანაშაულებენ და შენი ქვეყნის დანაწევრებას ამართლებენ, ამას პასუხი ჭირდება და პასუხი ძალიან ადვილია, იმიტომ რომ სიმართლე არის ჩვენს მხარეს. ჩემი აზრით პასუხი არის გასაცემი და პასუხი არის გასაცემი მკაცრ ტონში. უბრალოდ პრობლემა ის არის, რომ დღევანდელი ხელისუფლება ცდილობს ისევ გააგრძელოს რუსეთთან რაღაცა შეიძლება მას დავარქვათ მაამებრული პოლიტიკა, შეიძლება დავარქვათ არ გაღიზიანების პოლიტიკა, რომ ვაი და რაღაცა ისეთი არ თქვათ, რომ რუსეთი გაბრაზდეს და თქვათ მართლა ძალაში არ შეიყვანოს ის სანქციები, რომელზეც რუსეთის დუმა მსჯელობდა თუნდაც უკანასკნელი დღების განმავლობაში. ბრალდებები მიუღებელი და გაუგებარია საპარლამენტო უმრავლესობისთვის. მთავარი განსაზღვრელი არის საერთაშორისო სამართალი და საერთაშორისო სამართლებრივი კუთხით აღიარებული ჩვენი საზღვრები, რაც არის მყარად დაფიქსირებული შესაბამის საერთაშორისო დოკუმენტებში. საქართველოს ამ საზღვრებში აღიარებს საერთაშორისო თანამეგობრობაში. საქართველოს ისტორიას ვერ შეცვლის და ვერ გადაწეს ვერავინ, ის უკვე დაწერილია და რა თქმა უნდა ჩვენ ვამაყობთ ჩვენი ისტორიით, ასე რომ რუსეთის ფედერაციის მხრიდან ვერანაირი განცხადებები საქართველოს საზღვრებს ვერ შეცვლის და მით უმეტეს ვერ შეცვლის საქართველოს ისტორიას. პუტინმა აფხაზეთის და ოსეთის საქართველოს შემადგენლობაში შესვლის საკუთარი ვერსია რუს ჟურნალისტებს გუშინ მოუყვა.
Самоуцепло компания Руставиорис партнёрта кребам уарит кваника гуарамиас компаниис генералури директорис постидан гадагенебасе. Аммо тхомит мат архис 9%-იანი წილის მფლობელმა ნინო ნიჟარაძე მიმართა партнёрта кребас миси адвокати ესტრებოდა, რომელმაც ჯერ კიდევ შეკრების დაწყებამდე განაცხადა, რომ ნიკა გვარამია ბოლო პერიოდში გაკეთებული განცხადებებით ზიანს აყენებს ტელეკომპანიის რეპუტაციას. Საუბარი შეეხო გადაცემა პოსტკრიპტუმის წამყვანის უხამს მონოლოგსაც, თუმცა კრებამ ეს არგუმენტები რადიკალური გადაწყვეტილების მისაღებად საკმარისად არ მიიჩნია. ვასილ დაბრუნდაშვილი გაგვაცნობს ახლა პირდაპირ ეთერში მხარეთა პოზიციებს, ვასილ დისმით. Ანა, პარტნიორთა კრება ტელეკომპანია რუსთავიორში დასრულდა დაახლოებით ერთი საათის წინ და ამ კრების დასრულების შემდეგ კომენტარი გააკეთა ნინო ნიჟარაძის ინტერესების დამცველმა, როგორც ადვოკატი აცხადებს, მას არ დაუკმაყოფილეს ის მთავარი მოთხოვნა პარტნიორებმა, რომელიც ეხებოდა ტელეკომპანია რუსთავიორის გენერალური დირექტორის ნიკა გვარამიას გადადგომას. როგორც ცნობილია, ნინო ნიჟარაძე სურს, რომ გადადგეს ტელეკომპანია რუსთავიორის გენერალური დირექტორი, რადგანაც 9%-იანი წილის მფლობელი მიიჩნევს, რომ ბოლო პერიოდში ნიკა გვარამიას მხრიდან გაკეთებული განცხადებები რეპუტაციას რუსთავიორის ავნებს. ასევე შენიშნები აქვს ტელეკომპანია რუსთავიორის 9%-იან წილის მფლობელს პოსტკრიპტუმის წამყვანთან და მიაჩნია, რომ გიორგი გაბუნიას განცხადება, რომელიც მან რამდენიმე დღის წინ გააკეთა, არაეთიკური იყო. დომინანტი პარტნიორების და დირექტორების მხრიდან აბსოლუტური ერთსულოვნება ყველა ნებისმიერ საკითხთან მიმართებაში კომპანიისთვის საზიანოა ის თუ არ არის. დღევანდელ კრებაზე კიდევ ერთხელ დადასტურდა, ჩვენ დავაყენეთ საკითხი და განვაცხადეთ, რომ ის სარედაქციო პოლიტიკა, რომლის სარედაქციო პოლიტიკის პირობებშიდაც მოხდა იმ განცხადების გაკეთებას, რუსთავიორი და რა განცხადების გაკეთებას მოხდა და საუბრობ ამ შემთხვევაში გაბუნიას ინციდენტზე, ასეთნაირად დავარქვათ, იყო კომპანიისთვის საზიანო, ამას უნდა მოჰყოლო და კომპანიის ხელმძღვანელის გადადგომა. არავინ ხალი არ დაგუჭირა საზოგადოების დირექტორი და დომინანტი პარტნიორები თვლიან, რომ ამით საზოგადოების დისკრედიტაცია კი არ მოხდა, პირიქით რეიტინგმა მოიმატა. შეცდომები იყო და მისგან დაზღვეული არავინ არ არის. ასეთია რუსთავიორის იურისტის პოზიცია, როგორც თამთა მურადაშვილმა აღნიშნა. დღეს ნინო ნიჟარაძის ადვოკატმა ვერ დაასაბუთა, რატომ ითხოვდა ის ნიკა გვარამიას თანამდებობიდან გათავისუფლებას. ნიჟარაძის წარმომადგენლის განცხადება იყო გაუგებარი, პრაქტიკულად რაღაცა ჭორების დონეზე გადმოცემულ ინფორმაციას გვაძლევდა. ასევე მან ისაც აღნიშნა, რომ თითქოს გიორგი გაბუნიას და ნიკა გვარამიას განცხადებების გამო მისი წილის ფასი დავარდა რუსთავიორში, თვლიდა, რომ ნიკა გვარამია პრაქტიკულად საკმარისად არ დაგმო გიორგი გაბუნია. ყველა ის არგუმენტი, რაც მოვისმინეთ ნიჟარაძის წარმომადგენლის მხრიდან, პრაქტიკულად იყო მინიშნება იმისა, რომ ჩვენი სარედაქციო პოლიტიკა არის ცუდი, მას ეს არაცხობს და ეს უნდა შეიცვალოს. ჩვენ მივუთითეთ, რომ სარედაქციო გადაწყვეტილებები არ მიიღება სასამართლოში, ან კრების კოპარტნიორთა კრების ხდომაზე, ან დირექტორის კაბინეტში, არამედ მიიღება მხოლოდ ნიუსრუმში. როგორც მოისმინეთ, ნინო ნიჟარაძის მოთხოვნა ტელეკომპანია რუსთავიორის გენერალური დირექტორის ნიკა გვარამიას გადაყენებასთან დაკავშირებით არ დაკმაყოფილდა, რაც შეეხება სასამართლო დავას, რომელიც ზოგადად გრძელდება ნინო ნიჟარაძესა და ტელეკომპანიის სხვა მეწილეებს შორის. როგორც ცნობილია, 9%-იანი წილის მფლობელი ითხოვს 26 მილიონს, აქედან 1.5 მილიონს მისთვის მორალური ზიანის დანაზღაურებისთვის და ასევე ნინო ნიჟარაძის პოზიცია არის, რომ დანარჩენი თანხა უნდა ჩაირიცხოს ტელეკომპანია რუსთავიორის სასარგებლოდ ტელეკომპანიის ანგარიშზე. ვასილ დაბრუნდაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მადლობ, ვასილ. სამართლებრივი გაუგებრობა და იუზია 20-21 ივნისის საქმის გამოძიება, ასე კი გიუგულავა მაგისტრი მოსამართლისგან გამოსვლის შემდეგ შეაფასა ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერის თქმით, ის საქმის მხოლოდ ნაწილზე გამოიკითხა, რომელიც სახელმწიფო გადატრიალებას არ ეხებოდა. სასამართლოს პარალელურად პროცესები დღესაც გაგრძელდა შინაგან საქმეთა სამინისტროში ძალოვან უწყებაში ის ადამიანების გამოკითხეს, რომლებიც 20 ივნისის ღამეს აქციის მონაწილეებისგან დაზარალდნენ. სამართლებრივი გაუგებრობა და ილუზია სახელმწიფოს გადატრიალების სახელით, ეს გიგი უგულავას განცხადებაა, რომელიც ყოფილმა მერმა საქალაქო სასამართლოში გამოკითხვის შემდეგ გააკეთა. გამოძიება მუგულავა 20-21 ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით მოწმის სტატუსით გამოკითხა. ევროპული საქართველოს ლიდერი განვითარებულ პროცესებზე პასუხისმგებლობას მხოლოდ ხელისუფლებას აკისრებს და ამბობს, რომ სამართალდამცველები კანონის ფარგლებიდან შინაგან საქმეთა მინისტრის ბრძანების შემდეგ გავიდნენ. დღესვე უგულავამ თქვა, რომ ოპოზიციის გეგმებში სახელმწიფო გადატრიალება არ ყოფილა. ნიკა მელიას განცხადება კი მასაც არ მოეწონა. ფაქტია, რომ ხელოვნურად არის დაჩეხილი ეს საქმე
იმისთვის რომ ვთქვათ რაღაცა გამოყონ, სადღაც მოეჭიდონ და იმას ხნა, რა ქვია, რაღაცა გამოუვიდეთ, თუ ერთი მიმართულებით არ გამოუვა მეორე მიმართულებით, მოკლედ ხელებს აცეცებენ სიბნელეში, თვითონ არიციან რას აკეთებენ. ფაქტია რომ ასე ვთქვათ ორკესტრირებულად ხნა აქვთ სურვილი, რომ ეს რაღაცნაირად მონათონ სახელმწიფო გადატრიალებად. მელიასთან დაკავშირებით კითხეს, ბუნებრივია, და რაც უპასუხე ის, რაც საჯაროდ არაერთგზის მითხავს. მელიას გამოსვლა ონლაინ საერთოდ არ მომისმენია მე. მელიას გამოსვლა გავიგე მე მეორე დღეს. მელიას გამოსვლა მე პირადად არ მომეწონა, მაგრამ სრული პოლიტიკური უტიფრობა და სამართლებრივი თავხედობა და უვიცობა ის, რომ მისი ესე ვთქვათ გამოსვლა და შემდგომ განვითარებული ჩხუბი პარლამენტის წინ მონათლო სახელმწიფო გადატრიალებად ან რაღაც ორგანიზებულ დანაშაულებრივ ჯგუფად. ძირითადად დინამიკაში აინტერესებდა თუ როგორ განვითარდა მოვლენები 2021 ივნის და ამ მოვლენების განვითარებაში რა როლი გააჩნდა თვითონ ბატონ გიგი. გიგი უგულავასთან სასაუბროდ მისულმა ზურაბ ბუდაღაშვილის დედამ უგულავამდე მისვლა დღეს ვერ შეძლო. მაგული გობეჯიშვილის შვილი და კიდევ სამი პირი 20 ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით პატიმრობაში არიან. დაკავებულის დედა შერჩევი სამართალზე საუბრობს და ამბობს, რომ კანონი პოლიტიკოსსა და სამოქალაქო პირზე ერთნაირად უნდა გავრცელდეს. სახელმწიფო ვერ მიწავს. მე ვარ ჩვეულებრივი პატიოსანი წესიერი ოჯახი და წესიერ ოჯახებზე ჩაქუჩებით ანგრევენ და ანადგურებენ ყველაფერს. ამის თქმა მინდა. თუ დასასჯელია, უნდა დაისაჯოს, თუ არა და სამართალმა უნდა იზეიმოს. რამდენიმე ეტაპად დაყოფილი საქმის ძიების პარალელურად ჩინაგან საქმეთა სამინისტრო გამოკითხვებს განაგრძობს. გიორგი გახარიას უწყებაში დღეს მივიდნენ ის ადამიანები, რომლებიც 20 ივნისის ღამეს დაზარალდნენ. კაფე-ბარის მფლობელი, მუნიციპალური ავტობუსის მძღოლი და მოქალაქეები, რომლებიც ამბობენ, რომ მათ მონათხრობს ვიდეო მასალა ამყარებს. ჩემ მერ გახორცერდა ძალადობა, იყო ქვების სროლა, იყო გინება, ну, ცოტა უშვერი სიტყვები, ასევე ეს თლიანად ეს მონაწილეები, რანუ ამ მშრელობის მონაწილეები თლიანად გადაკეტილი ქონდა მელიქიშვილის გამზირი და მოდიოდნენ, რა ვიცი, აი ბანერებით, სროლით, ყიჟინით, სტვენით და ну, საკმაოდ ანუ განუკითხაობა იყო და მე ძალიან შევშინდი. ღიაბარი მაგ რუსთაველზე. ო, ბარია, ჩემთან რა უნდოდა? მომიტინგებ, ჩემთან რა უნდოდა? ყველაფერი დანგრეული იყო, მაგიდები, სკამები, არაფერი არ დამხდა. მომიტინგებმა გამიკეთეს. რას ამბობ, მთელი ღამე არ უყურებ ტელევიზორს. ყველაფერი ქუჩაში იყო საერთოდ. ახალგაზრდა გადაკეთეს ავტობუსი. საშუალება არ მქონდა. ასეა თუ ისეა ავტობუსი მომატრიალები და პოსტავა. მე ჩემი პრობლემა მქონდა, ჯერ ესეთი ხალხი ჩამოსვეს. ტურისტები ყველაფერი ჩამოსვეს. მე რა ჩემი პრობლემა ის არის, რომ ავტობუსი არის გაზრდ. ისინი რო ამცეს ყუთებით საწყლით ის ავტობუსი რო აფეთქდები, რომ იქ არაფერი არ დარჩებოდა, არც ფილამენიდან და არაფერი. რუსთაველზე განვითარებული პროცესების გამოძიება ორი მუხლით მიმდინარეობს. მათ შორისაა ჯგუფური ძალადობის ხელმძღვანელობა, წევრობა და ამბოხება სახელმწიფო ხელისუფლების ძალადობრივი დამხობისა და ხელში ჩაგდების მიზნით. დაკავებულია 4 ადამიანი, ბრალდებულია დეპუტატი ნიკა მელია. რამდენიმე ათეულ მოწმეთა შორის კი არიან გიგი უგულავა, გიორგი ბარამიძე და ირაკლი ოქრუაშვილი. 3-დან 2 უკვე გამოიკითხა. ირაკლი ოქრუაშვილი კი მაგისტრ მოსამართლესთან პარიზიდან დაბრუნების შემდეგ მივა. პროტესტის 21 დღეს სირცხვილი აქცია სახელწოდებით პარლამენტის შენობასთან ცოტა ხნის წინ განახლდა მოთხოვნა. იგივე რჩება გადადგეს შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი გახარია. და რა ხდება ამ წუთებში აქციაზე, ანი ბერუკაშვილი გვეტყვის ახლა პირდაპირ ეთერში. დაახლოებით 7 საათისთვის დაიწყეს ეს აქ მოსვლა მოქალაქეებმა და მათ შორის არიან ფოტოგრაფებიც. დღევანდელ დღეს მიმდინარეობს გამოფენა პარლამენტის შენობასთან. აქ სწორედ გამოფენილი არის 30 ფოტოგრაფის 400-მდე ნამუშევარი. ეს ნამუშევრები გადაღებული არის 20 ივნისის ღამეს. ჩვენ ვესაუბრეთ რამდენიმე ფოტოგრაფს. ისინი იხსენებენ 20 ივნისს და აცხადებენ, რომ საკმაოდ რთულ პირობებში უწევდათ მათ მუშაობა, მიუხედავად იმ
იმისა, რომ ასრულებდნენ პროფესიულ საქმიანობას, მათი ნაწილი მაინც დაშავდა, ამიტომ ამბობენ, რომ იმ კადრების გადაღება საკმაოდ რთული იყო, რომელიც დღეს პარლამენტის შენობასთან არის გამოფენილი. მათი ნაწილი უერთდება მოთხოვნას იმის შესახებ, რომ ამ ყველაფერზე პასუხისმგებლობა უნდა აიღოს შინაგან საქმეთა მინისტრმა. აქციის 21 დღეა დღეს და სწორედ ერთადერთი მოთხოვნა არის გიორგი გახარიას გადადგომა. ასევე სიმბოლურია, რომ ფოტოები, რომელიც დღეს არის გამოფენილი პარლამენტთან, დაკიდებული არის მავთულ ფართებზე, რაც სიმბოლურად ოკუპაციას აღნიშნავს. ასევე სცენის ერთ მხარეს არის სპეციალური ბანერი, სადაც არის გამოფენილი იმ ადამიანების ფოტოები, რომლებიც რუსეთის აგრესიას ემსხვერპლნენ 2008 წელს. აქ არის წარწერა რომ არა პუტინი, რადგან რომ არა პუტინი ეს ადამიანები დღესაცხლები იქნებოდნენ. ერთ-ერთი თქვა, რომელიც მე არ მომხდა, მაგრამ დამრჩა სამახსოვროდ, დღემდე ჩანთიც მაქვს თან. იმის მერე დავდივარ, რამდენადაც შესაძლებელია თითქმის ყოველ აქციას და ვიღებ ადამიანების პორტრეტებს, რომლებიც აპროტესტებენ ამ აქციას, ჩვენ ვკლობთ ამ ძალადობას და მე ვფიქრობ, რომ ეს არის სამართლიანი და სახელმწიფო ამაზე უნდა აგოს პასუხი. დღეს გამოფენილი გვაქვს ფოტოები იმ ფოტოგრაფების, რომლებიც 20 ივნისის სისხლიან ღამეს საკუთარ ჯანმრთელობას შესწირეს, ფაქტობრივად იმას, რომ ჩვენ გქონოდა ამ დარბევის ფოტოდოკუმენტური მასალა. დღევანდელი დღე იწვნება მათ, აქ გამოფენილია სწორედ ეს ფოტოები. ასევე ჩვენს განრისხებულ და მშვიდობიან მოქალაქეებს ვთავაზობთ გამოფენას სახელით რომ არა პუტინი, და აი აქ გვეყოლებიან, აქ არიან წარმოდგენილნი ადამიანები, რომლების ფოტოების ჩვენ მოძიება მოახერხეთ, რომლებიც შეეწინენ რუსეთის მიერ საქართველოს წინააღმდეგ განხორციელებულ არაერთ აგრესიას. ხელისუფლებას ის საკუთარ ცინიკური დამოკიდებულების ხარის პირველ რიგში ის კოპახიძის გადადგომა, რომელიც პირველი მიღწევა იყო, ნელ-ნელა თავის ეფექტს კარგავს, იმიტომ რომ კოპახიძე დღეს კონსტიტუციური ცვლილებების მამად გვევლინება და უბრალოდ არანაირი შინაგანი განცდა რეალური პასუხისმგებლობის ხელისუფლებამ არ გააჩენა. უშუალოდ აქციის მიმდინარეობას აქ უკვე დაიწყო სიტყვით გამოსვლები. დღეს აქ შეკრებილ მოქალაქეებს მიმართა აქვს რამდენიმე ფოტოგრაფიც, ასევე რა თქმა უნდა სიტყვით გამოვლენ და უკვე გამოვიდნენ აქციის ორგანიზატორებიც. რაც ეხება პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებს, დღეს აქ იმყოფებიან სხვადასხვა პარტიის წევრები, თუმცა როგორც ჩვენ ორგანიზატორებმა გვითხრეს, სავარაუდოდ ისინი დღეს თავისუფალი მიკროფონით არისარგებლებენ. აქციის ორგანიზატორები აცხადებენ, რომ მიუხედავად ამისა დაახლოებით 3 საათის განმავლობაში იქნებიან ისინი აქ და დაახლოებით 11 საათისთვის აპირებენ დაშვას. ხალხი ისევ შეიკრიბებიან, ისინი ამბობენ, რომ აქციები გაგრძელდება მანამ, სანამ მათი ერთადერთი მოთხოვნა არ დაკმაყოფილდება. ეს მოთხოვნა კი კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, რომ არის შინაგან საქმეთა მინისტრის გადადგომა. ეს იყო პირდაპირი ჩართვა რუსთაველის გამზერიდან. გმადლობანი, ჩვენ კი ეთერში რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ ბრუნდებით დაბრუნდით. რეკლამის შემდეგ ქრონიკა კვლავ ბრუნდება პირდაპირ ეთერში. დამამძიმებელ გარემოებებში ჩადენილი განზრახმკვლელობის მცდელობა ამბრალდებით პოლიციამ ერთი ადამიანი დააკავა. მიხელ ჯირაშვილი სამართალდამცველებმა ცხელკვალზე დააპატიმრეს. გამოძიების ცნობით ბრალდებულმა მეზობლებს ხელყუნბარა ესროლა. დაშავებულია 3 ადამიანი. დანაშაულის დამტკიცების შემთხვევაში ჯირაშვილს 16-დან 20 წლამდე პატიმრობა ემუქრება. ერთხში ვიყავით და გარდან შემოგესმა ხმა კამათის და 15 წუთში მოხდა უკვე ეს. აფეთქება ნუ გამოდი სადარბაზოში, მოყავდათ მეზობლებს რა ეს ბიჭები, ბიჭი ხელით უგონო მდგომარეობაში იყვნენ. ძლიერი აფეთქების ხმა სამხედროებანში ღამის 12 საათზე გაიგეს. ადგილობრივები იხსენებენ, რომ აფეთქებამდე კორპუსის ეზოში რამდენიმე მამაკაცი ერთმანეთს სიტყვიერად დაუპირისპირდა. ხმამაღალი საუბარი მალევე შეწყდა და ძლიერი აფეთქების ხმაც სწორედ ამ დროს გაისმა. ორნი იჩნენ იქ ბინაში იყო, შიგნით ეგდო, ძირს ეგდო და ძალიან უგონო მდგომარეობაში იყვნენ, ძალიან ძიმედ იყვნენ. ეს გონზე იყო, მაგრამ ამასაც საკმაოდ ძიმედ აზიანება ჰქონდა, მუხლი ძალიან გადაკლეჭილი ჰქონდა და ძალიან ბევრი სისხლი დახვარა. უკან ჰქონდა ჭრილობები ზურგზე, აი ნეკნები უჩანდა უკან, დავინახე, ძალიან ძიმედ ჰქონდა უკანს, მაგრამ გონზე იყო.
ადგილობრივთა ინფორმაციით, სადარბაზოსთან მომხდარი დაპირისპირების ერთ-ერთი მონაწილე კორპუსის მესამე სართულზე ავიდა და შურისძიების მოტივით ერგედეს ტიპის ხალყუმბარა ახალგაზრდების მიმართულებით განზრა ხისროლა. ადგილობრივების ინფორმაციით, სავარაუდო დამნაშავე ამავე კორპუსში ძმასთან ერთად ნაქირავე ბინაში ცხოვრობდა. მეზობლების ინფორმაციით, გაქცეული მამაკაცის ძმას მთელი ღამის განმავლობაში სამართალდამცველები კითხავდნენ. Ეჩქობეს აგრე წავიდა დაჩხუბარის სახლში და ვაუხსა გიგო და ჩავუღოდა იმათვის ასე შეგვიგოდა. აი ტიპის თავიდან გასროლიან იქიდან ხო ერთ ერთი ადგილი მეორე ადგილი. ეს მესამე სართულზე ცხოვრობდა ძმასთან ერთად. რახონის ხმა მეგონა ლიფტის კარს ვიღაცა ფეხი დაარტყა მეთქი და რო გამოვედი არავინ არ იდგა. მე რო გადმოვიხედე ხმაო რო გავიგე გარეთ, გადმოვიხედე და ხალხი რო იყო გამოსული, მე მე ჩამოვიდე, გადავეცი კორპუსის სიები, მაცხოვრებლების სიები გადავეცი და მეტი არაფერი. კამერების ჩანაწერები კი დაფიქსირებულია, ნუ კამერა ხო დგას. საგამოძიებო მოქმედებების ფარგლებში კორპუსის პერიმეტრზე დამონტაჟებული სათვალთვალო კამერების ჩანაწერების ამოღებისა და თვითმოთხვის შემდეგ სამართალდამცველებმა 42 წლის მიხეილ ჯირაშვილი აფეთქებიდან რამდენიმე საათში თბილისში დააკავეს. მას დამამძიმებელ გარემოებაში გაზრახ მკვლელობის მცდელობა ედევა ბრალად. სავარაუდო დამნაშავის მიერ ნასროლი ყუმბარის აფეთქების შედეგად დაშავებული 18 წლის გიორგი ბახუტაშვილის, 28 წლის დავით დემეტრაშვილის და გიორგი ძამასაშვილის შულის ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. პაციენტს ჩაუტარდა ოპერაცია, ამოღებული იქნა უცხო სხეული მარჯვენა ტერფიდან და მარცხენა ბარძაყიდან. ამჟამად პაციენტის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია, უტარდება სათანადო მკურნალობა და სავარაუდოდ რამოდენიმე დღეში გაეწერება კლინიკიდან. უცხო სხეულები იყო, 6 უცხო სხეული ამოღებული ჭრილობებით. ოპერაცია გაუკეთდა, სასწრაფო გადაუდებელი ოპერაცია. ეხა პალატაშია მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. ამ დრომდე უცნობია, საიდან ჰქონდა დაკავებულ 42 წლის მიხეილ ჯირაშვილს საბრძოლო მასალა. კრიმინალისტების მიერ აფეთქების ღამეს ნაპოვნი ყუმბარის ფრაგმენტები უკვე ექსპერტიზაზეა. არ არის გამორიცხული საექსპერტო დასკვნის მიღების შემდეგ დაკავებულს ბრალი გადაუკვალიფიცირდეს. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში მას 20 წლამდე ან უვადო პატიმრობა ემუქრება. ბადრი პატარკაციშვილის მკვლელობის მომზადების საქმეზე დღეს მორიგი სასამართლოს ხდომა გაიმართა. პროცესზე გამოიკითხა საქმის გამომძიებელი ლევან ბერულაშვილი, რომელმაც სასამართლოს და მხარეებს მაგთისა და ჯეოსელის ანძებიდან ამონაწერი წარუდგინა. დაცვის მხარე მიიჩნევს, რომ გამოძიება მტკიცებულებები კანონდარღვევით მოიპოვა და მათი ნაწილი თეორიებს ეფუძნება. ბრალდებულთა ადვოკატებმა დღეს ერთობლივი შუამდგომობით მიმართეს სასამართლოს ეგრეთ წოდებული ძირი საქმიდან ინფორმაციისა და მტკიცებულებების გამოთხოვასთან დაკავშირებით, რაც სასამართლომ არ დააკმაყოფილა. ბატონმა ლევან ბერულაშვილმა ცალსახად პირდაპირ დაადასტურა, რომ საქმეზე არაერთი დარღვევით მიღებული იქნა ის მტკიცებულებები, რომელიც საფუძვლად უდევს თითოეული ბრალდებულის მიმართ წაგენებულ ბრალდებას. გამომძიება ცალსახად თქვა, რომ არაერთი საგამოძიებო მოქმედების შედეგად მიღებული ინფორმაციით ვერ დადასტურდა კონკრეტული პირების ბრალეულობა, თუმცა მან მიიჩნია ეს მისად და ჩათვალა, რომ ეს იყო ვარაუდი, სწორედ ამ ვარაუდის საფუძველზე წაუყენდა ბრალი თითოეულ ბრალდებულს. ჩვენ დავკითხეთ უშუალოდ საქმის გამომძიებელი, რომელმაც დაადასტურა ყველა იმ დოკუმენტის მოპოვება, საქმეზე დართვის წესი და ასე ის სამართლებრივი ნორმები, რის საფუძველზეც ჩვენ ეს მტკიცებულებები საქმეზე გვაქვს მოპოვებული. რაც შეეხება ეხა დაცვის მხარის შეფასებას, მოგეხსენებათ, რომ ისინი შეფასებას ახდენენ იმ ნაწილში, რომ მოახდინონ თავიანთი დასაცავი პირების გამართლება, თუმცა ჩვენ მიგვეშინა, რომ ამ საქმეზე გამოკვლეული თითოეული მოწმის ჩვენებით, ექსპერტიზის დასკვნით და იმ მთავარი მტკიცებულებით, რაც უკავშირდება ხმის ჩამწერ მოწყობილობაზე არსებულ ინფორმაციას, ჩვენ დავადასტურეთ ბრალდებულების მიერ ჩადენილ დანაშაულებრივ ქმედებას. სიტყვიერი და ფიზიკური დაპირისპირება იყო შეკვეთილში ბიძინა ივანიშვილის სახლთან. რამდენიმე ახალგაზრდამ ის კარავი დაშალა, სადაც ნაციონალური მოძრაობის წევრები რამდენიმე დღეა შემშილობენ. მათი განცხადებით, ისინი არც ერთ პოლიტიკურ პარტიას არ მიეკუთვნებიან. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები კი ამბობენ, რომ ეს ადამიანები მათთან ხელისუფლება მიაგზავნა. ვითარება სამართალდამცველთა გამოჩენის შემდეგ განმოხდა. ჩვენ ავსალეთ კარავი და ხვალ დავხდება და ვარეს გავაკეთებ კიდე რა. ეს ყველაფერი არის პროვოკაცია. პროვოკაციას ემსახურება, რაც აქ ხდება, რაც თბილისში ხდება და ასე შემდეგ. გაბუნიას განცხადება და საერთოდ ნაციონალებს, რაც უკავშირდება ამ ქვეყანაში, უნდა დადუნდეს.
საარჩევნო საკითხებზე მომუშავე ჯგუფმა სამდღიანი შეხვედრები დაასრულა. მართველი პარტია ხვალიანი მსვლელობებზე დაიწყებს მუშაობას, რომელიც საარჩევნო კოდექსში უნდა აისახოს. სავარაუდოდ თვის ბოლოს ისინი იმავე ფორმატში ოპოზიციას, სამოქალაქო სექტორსა და საერთაშორისო პარტნიორებს შესაბამის კანონპროექტს წარუდგენენ. პარლამენტის თავმჯდომარე მუშაობით კმაყოფილია და აცხადებს, რომ პროცესში ჩართული ყველა მხარე მზად არის კონსენსუსისთვის. ჩვენ განვიხილეთ პრაქტიკულად ყველა საკითხი, რაც სამოქალაქო საზოგადოებას და ოპოზიციას აინტერესებდა, როგორც პროპორციულ არჩევნებთან, ასევე საარჩევნო კანონმდებლობასთან მიმართებაში. კონსულტაციების მიმდინარეობა აჩვენებს ერთის მხრივ ჩვენი, როგორც ხელისუფლების მზადყოფნას პოლიტიკური დიალოგისთვის და ასევე აჩვენებს იმასაც, რომ ოპოზიციური სპექტრის დიდი ნაწილი რეალურად დაინტერესებული არის თანამშრომლობით საქმიანი პოლიტიკური გარემოს უზრუნველყოფით. ჩვენ პრაქტიკულად უკვე ხვალიდან დავიწყებთ მუშაობას კანონპროექტზე, რომელიც ეხება საარჩევნო კოდექსის შეცვლილებებს, ასევე პარტიების შესაბამის შეცვლილებებს. დაჯერდება მას დაახლოებით 10 დღე და ჩვენ უკვე თვის ბოლოსთვის ვიქნებით იმისათვის, რომ გამართოს მეორე სამუშაო შეხვედრა. ყველა საკითხთან დაკავშირებით გამოიკვეთა, რომ ზოგადი მიდგომა და პრინციპები არის საერთო. აქედან გამომდინარე, ყველაფერი გვაძლევს იმის თქმის საშუალებას, რომ ჩვენ მოახერხებთ საერთო პოზიციების შეჯერებას. ქობულეთის კილომეტრნახევრიანი სანაპირო ზოლის აღდგენა დასრულდა. სამუშაო მთავრობის ხელმძღვანელმა ვიცე-პრემიერთან, რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრთან, ასევე მუნიციპალური ფონდის წარმომადგენლებთან ერთად დაათვალიერა. პრემიერი სანაპიროზე მაშველებსა და დამსვენებლებს გაესაუბრა, რომლებიც უკვე მოწესრიგებული სანაპირო ზოლით სარგებლობენ. ქობულეთის განახლებული სანაპირო ზოლის აღდგენა ივნისის ბოლოს დასრულდა, მოეწყო ახალი ბულვარიც. პრემიერი ბათუმის შემოვლითი გზის სამშენებლო სამუშაოსაც გაეცნო. პარკლებში აშენდება ორ ზოლიანი ასფალტ-ბეტონის გზა, 19 სახიდე გადასასვლელი, 4 სატრანსპორტო კვანძი, 5 გვირაბი და 60-მდე წყალგამტარი. ასევე სამუშაოებაში არის ნაპირ სამაგრის სამუშაოების განხორციელება ჩვენთვის იყო პრიორიტეტული. გასულ წელს დამთავრდა 2 კილომეტრიანი მონაკვეთის მშენებლობა, რომელიც ამავდროულად მოიცავდა ბულვარის გაკეთებას. მომავალი წლის ზაფხულში ფაქტობრივად ქობულეთში მთელი სანაპირო იქნება სწორედ მსგავსი თანამედროვე ინფრასტრუქტურით უზრუნველყოფილი. წელს ქობულეთის დამსვენებელს შეგვიძლია შევთავაზოთ უკვე სრულად განახლებული და აღდგენილი ქობულეთის ბულვარი. ეს არის დაახლოებით 2 კილომეტრიანი ნაკვეთი, რომელიც 2 წლის განმავლობაში ნაპირდაცვის სამუშაოებთან ერთად ხორციელდებოდა და როგორც ხედავთ, ეს არის უკვე სრულად აღდგენილი, სრულად მოწყობილი ბულვარის ზონა. ბათუმში კავკასიის უნივერსიტეტის კამპუსი და სკოლა გაიხსნება. შენობა აღჭურვილი იქნება თანამედროვე ინფრასტრუქტურით, ბიბლიოთეკით, ლაბორატორიებით, სპორტული მოედნებით, საცურაო აუზითა და სტუდენტური საერთო საცხოვრებლით. 1500 ადგილობრივი და საერთაშორისო სტუდენტისთვის, ასევე 500 მოსწავლისთვის გათვალისწინებული სივრცის მშენებლობა 3 წელიწადში დასრულდება. კავკასიის უნივერსიტეტში შესაძლებელი იქნება სწავლა საბაკალავრო, სამაგისტრო და პროფესიული განათლების პროგრამებზე. ღონისძიებას პრეზიდენტი და ადგილობრივი მთავრობის წევრები დაესწრნენ. უნივერსიტეტი, რომელსაც აქვს საერთაშორისო დანიშნულება, შემოდის აჭარის რეგიონში. ეს არის ერთი კიდევ ნაბიჯი იმისკენ, რომ შემოვიტანოთ რეგიონებში ის დამატებითი სიცოცხლე და განათლება, რაც აუცილებელი არის იმისთვის, რომ გაძლიერდეს ქვეყანა. მე, როგორც არაერთხელ მითქვამს, ვთვლი, რომ რეგიონების განვითარება არის ჩვენი ყველაზე დიდი პრიორიტეტი და ცხადია, უნივერსიტეტის დაარსება, სკოლის და უნივერსიტეტის დაარსება არის ერთ-ერთი გზა ამისკენ, რეგიონის გაძლიერებისკენ. ეს არის ყველაზე დიდი ვიტყოდი ქართული პროექტი, რომელსაც ჩვენ უნივერსიტეტი განახორციელებს აჭარაში. ეს იქნება ბათუმისთვის, აჭარისთვის და მთლიანი ქვეყნისთვის ძალიან მაგარი საქმე, რადგან აქ იქნება თანამედროვე, ულტრათანამედროვე ვიტყოდი დასავლური განათლების კერა, სადაც ისწავლიან როგორც ქართველები, ასევე უცხოელები, და ბათუმი უნდა გახდეს ასევე ერთი დიდი ჰაბი რეგიონში განათლების მიღებისა, არამარტო ქართველებისთვის, არამედ უცხოელებისთვისაც. უცხოეთის ახალი ამბები ძლიერი წვიმის შედეგად ესპანეთის ჩრდილო რეგიონებში ათობით დასახლებული პუნქტი დაიტბორა. ყველაზე დიდი ზარალი სტიქიამ ნავარას პროვინციას მიაყენა. ბოლო მონაცემებით დაღუპულია 1 ადამიანი. დატბორული რაიონებიდან მოსახლეობის ევაკუაცია განხორციელდა.
ასე გამოიყურება სტიქი დაზარალებული ნავარას პროვინცია. ძლიერი წვიმის შედეგად მდინარე სიდაკოსი კალაპოტიდან გადმოვიდა და დასახლებული რაიონები დათბორა. ყველაზე დიდი ზარალი სტიქიამ ქალაქ ტაფალიას მიაყენა. ადგილობრივები ყვებიან, რომ დაღუპვას მაშველების გმირობის წყალობით გადაურჩნენ. სრული კატასტროფაა, ქეც ვიხრი მაშველების წინაშე, რომლებიც მოწოდების სიმაღლეზე იდგნენ. რომ არა მათი თავგანწირო, ალბათ ბევრი ჩვენგანი ცოცხალი აღარ იქნებოდა. ყველაფერი კატასტროფული სისწრაფით მოხდა, წყალი სახლში შემოგვევარდა, არ ვიცოდით სად გავქცეულიყავით. ბოლო მონაცემების სტიქიამ ტაფალიაში ერთი ადამიანი იმსხვერპლა. მაშველებმა მისი ცხედარი ავტომობილში იპოვეს, რომელიც ქუჩაში მოვარდნილმა ხვარცოფმა გაიტაცა. მაშველები სტიქიური უბედურების ზონაში მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდნენ. დატბორილი რაიონებიდან მათ ათობით ადამიანი გაიყვანეს. ანომალური სიცხის შემდეგ მოსულმა რეკორდული რაოდენობით ნალექმა ესპანეთის ჩრდილოეთ რეგიონებს მილიონობით ევროს ზარალი მიაყენა. დატბორილ სახლებსა და ეზოებს ადგილობრივი მოსახლეობა საკუთარი ძალებით სმენს. შეფერხებულია სარკინიგზო და საავტომობილო მოძრაობა. სინოპტიკოსების ვარაუდით უამინდობა ესპანეთში კვირის ბოლომდე გასტანს. დაგვა საქართველო გაატარე შენი ზაფხული საქართველოში ამ სლოგანით ევროპელი ტურისტები ერთიანდებიან და მეგობრებს საქართველოში ჩამოსვლას ურჩევენ. რუსი ტურისტების მხრიდან სასტუმროების ჯავშნების გაუქმებას ევროპული ჩანაცვლება მოყვა, ასეთია ხევსურეთისა და ყაზბეგის მოსახლეობის ინფორმაცია. აბუდალაურის ტბებისკენ მიმავალი სატრანსპორტო გზა აქ მთავრდება და 7 კილომეტრიანი ბილიკი იწყება. წვიმისა და სიცივის მიუხედავად ქართველ და უცხოელ ტურისტებს ხშირად შეხვდებით. მთებს შორის ჩაკარგულ ამ ბილიკებს დღეში ასობით ადამიანი პოულობს და ტბებისკენ მიუყვება. გზის ბოლოს სამი ტბა: ლურჯი, თეთრი და მწვანე. ძლიერი სეტყვის გამო მხოლოდ ლურჯი ტბის ნახვას ვახერხებთ. თანაც შორი ხედით და მაინც ვთანხმდებით, რომ ჭიუხების სანახავად გრძელი გზის გამოვლა ხირდა. აბუდალაურის ტბებიდან დაახლოებით 6 კილომეტრიანი საფეხმავლო ბილიკით უკვე ჭიუხების მეორე მხარეს კიდევ ერთ ტბასთან ხვდებით. გზა საკმაოდ რთულია, თუმცა პოპულარული ტურისტებში. აქედან რამდენიმე კილომეტრში სოფელი ჯუთა და დღეს აქ საოცარი ამენდი დაგვდა. ოფიციალურად ჯუთა ყაზბეგის მუნიციპალიტეტს ეკუთვნის, თუმცა ადგილობრივები თავს ხევსურებად მიიჩნევენ. აქ ტურისტების სიმცირეს არასდროს უჩივიან, მას შემდეგაც, რაც პუტინმა ავიამიმოსვლა აკრძალა და რუსეთიდან ჯავშნების უმეტესობა გაუქმდა. აქაურები ყვებიან, რომ რუსი ტურისტები ევროპელებმა ჩაანაცვლეს. ალბათ ზოგადად ქვეყანაში ქმნის ეს პრობლემას, მაგრამ ჩვენთან რაღაცა განსაკუთრებული მნიშვნელობა ამას არ ქონია, იმიტომ რომ როგორც კი ჯავშნები შემცირდა და დაკენსელდა რუსი მომხმარებლების მიერ, დაიჯავშნა ეგრევე სხვა დანარჩენ ევროპიდან. ჯუთას რომ უამრავი სტუმარი ყავს, ქრონიკის კამერამაც დააფიქსირა. Spend your summer in Georgia. Spend your summer in Georgia, ანუ გაატარე შენი ზაფხული საქართველოში. ევროპელი სტუმრები განმარტავენ, რატომ დაგეგმეს ზაფხული ჩვენს ქვეყანაში. ჩვენ ნიდერლანდების სამეფოდან საქართველოში ერთი კვირის წინ ჩამოვედით. შეგვიყვარდა ხალხი, რომელსაც ხვდებოდით, ასევე ბუნება და თქვენი კერძები. ჩამოდით აქ და ნახეთ ეს ყველაფერი, ამ ქვეყნის საოცრებები. ზუსტად ამიტომ ვარ აქ. ნახე ქუთაისი, თბილისი, შეხვდი ადამიანებს, რომლებიც არასოდეს დამავიწყდება. თქვენ აქ შეხვდებით მთელ მსოფლიოში საუკეთესო ადამიანებს. გასინჯავთ საუკეთესო ღვინოს და ჭაჭას. აუცილებლად წადით მთებში, რადგან აქაური მთები ყველაზე ლამაზია. ზაფხულის საქართველოში გატარებას უცხოელებს ფოტოგრაფი ალექს აფციაურიც ურჩევს. გაიცანი საქართველოს ფარგლებში, მის ობიექტივში სხვადასხვა რეგიონის არაერთი ხედი მოხვდა. სწორედ ამ კადრებით ცდილობს ფოტოგრაფი ტურისტები საქართველოში მოიზიდოს. ახლა ჩავერთე ახალ პროექტში Spend Your Summer in Georgia. ვეხმარები ფოტოებით, ვამარაგებ ფოტოებით. მინდა რომ ხალხს დავანახო ის ადგილები, რაზეც ვთქვათ არც გაუგია. უცხოელ ტურისტებთან ერთად საქართველოში ზაფხულის გატარებას ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია საქართველოს მოქალაქეებსაც ურჩევს. ჩვენთვის უმნიშვნელოვანესი არის, რომ კიდევ ერთხელ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს გავაცნოთ, თუ რამდენ ლამაზია ჩვენი ქვეყანა და რამდენ მნიშვნელოვანია ის მესიჯი, რომ წელს და არა მხოლოდ წელს ყველა ვატარებთ ზაფხულს საქართველოში. ბოლო 6 თვის განმავლობაში ტურიზმიდან შემოსულმა თანხამ 1.5 მილიარდ ამერიკულ დოლარს გადააჭარბა, რაც ნიშნავს 7%-იან ზრდას წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით.
Ვეფხის ტყაოსანი, როგორც გრაფიკული რომანი, ქართული სახვითი ხელოვნების მუზეუმმა საზოგადოებას დავით მაჭავარიანისა და სულა კაურის გამომცემლობის ერთობლივი პროექტი წარუდგინა. მუზეუმის ერთ-ერთი დარბაზი ავტორის მიერ სამი წლის განმავლობაში შექმნილ ვეფხის ტყაოსნის ესკიზებს დაეთმო. გამოფენაზე გრაფიკული რომანის პრეზენტაციაც გაიმართა. საიდან იწყება და თეთრი ფორცლიდან და ახლა სამყაროს დაწყება, რომელმა შექმნა სამყარო ძალით და მისლიერით. სამყაროს დაწყება არ არსებობს, ან სიბნელიდან უნდა გამოანათო, ან გამოიყენო თეთრი როგორც negative space. ასე გაჩნდა თეთრ ფურცელზე პირველი წერტილი, რასაც რუსთაველის სამყაროს შექმნის ისტორია მოხვა. წარმოიდგინე, რომ ეს არის პირველადი ქაოსი, ის ვარსკვლავები, რომელიც თავიდან Big Bang-ის თეორია აფეთქდა და გაფართოვდა და აიწყო უნივერსმა გაფართოვება და თითო წერტილი ალბათ შეიძლება წარმოიდგინო როგორც galaktika, ასე ვთქვათ, რა იმდენად უსასრულო და დიდია, რომ აქ შეიძლება რაც გინდა წარმოიდგინო. ამიტომ ყოველს ბოლა გადავედი ვარსკვლავებზე, რომლებიც თავისით გადავიდა არაბეთის ცაზე. არაბეთისა და ინდოეთის ცისქვეშ სუფთა ფურცელზე ვეფხის ტყაოსნის გმირებიც გამოჩნდნენ. სწორედ ისეთი სახეებით, როგორიც ავტორის წარმოსახვამ შექმნა. პირველი წერტილი და რომ დაიწყო, მე თანმიმდევრობით მეყვებოდი და პერსონაჟებისაც მივანდე. იცი როგორ მივანდე თვითონ ისტორიას, რომ თვითონ გამოიმჟღავნონ თავი. ვეფხის ტყაოსნის პოემაში საკუთარ გუნდთან ერთად სამწლიანი მოგზაურობა გადასახებ მოედანზე ყოფნას ჰქონდა. პირველი შეხება და დასურათება 10 წლის წინ შედგა. ავტორი ყველაფერს მაინც ერთი მთავარი რეჟისორის კარნახით ქმნიდა. ის კიდემ კარნახობდა შოთა. ამიტომ გაჯეთის სცენაში მოვედი, ბეთოს სცენაზე. აი ეს სცენა, სადაც არიელი ორი ხმლით გამოაშკარავებს თავის თავს და არის სერიოზული გმირი. ძალიან დიდი დრო დავხარჯე ამაზე. თან არა მთელ გვერდზე, არამედ თვითონ ფიგურის ტრიალის ტრიალზე. ქართული სახვითი ხელოვნების მუზეუმის საგამოფენო სივრცის თეთრი კედლები დათო მაჭავარიანის ესკიზებისთვის წიგნის ფურცლების იმიტაციას ქმნის. გრაფიკული რომანის სახით ესკიზები ნამდვილ წიგნად იქცა, რომელსაც მკითხველი პირველად ამ გამოფენაზე იხილავს. საქართველოს მთავარი ლიტერატურული საგანძური შეიძენს სრულიად ახალ სიცოცხლეს, ანუ ყველა მისი პერსონაჟი გაცოცხლდება ახლიდან და ისინი რაც მთავარია შეაღწევენ ისეთ ადგილებში, სადაც აქამდე ვეფხის ტყაოსანი შეიძლება ითქვას, რომ არც ყოფილა არასდროს, ეს არის ქუჩა, სცენა, თეატრი, კინო და ასე შემდეგ. ეს არის უმნიშვნელოვანესი პროექტი, საქვეყნო პროექტი, ვიტყოდი, იმიტომ რომ აქ მოსული დამთვალიერებელი ერთგვარად იმოგზაურებს მე-12 საუკუნეში, ოღონდ ამ ყველაფერს შეხედავს 21 საუკუნის ძალიან ნიჭიერი ავტორის თვალით. ვეფხის ტყაოსნის გრაფიკული რომანის 222 გვერდიანი ესკიზებით მსოფლიო ლიტერატურული რენესანსის შედევრში მოგზაურობა დამთვალიერებელსა და მკითხველს ხვალიდან ერთი კვირის განმავლობაში ელის. ბოლოს შეგახსენებთ, რომ დღის ყველა სიახლე ვცლად შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუსჩიზე. ქრონიკამ დასრულდა, თქვენ გაუდებათ სპორტი და ამედის პროგნოზი ჩვენ კი ხვალამდე გებშთობებით ნახავთ. მოგესალმებით, რამდენმე წუთში გაგაცნობთ ამინდის პროგნოზს. ქართული კლუბები ევროპის საკლუბო ტურნირებზე, თბილისის დინამოს კი ახალი დირექტორი ეყოლება.